ესენი ომის შვილები არ არიან, რომლებიც ფაშისტებს ემალებიან. ეს ქართული ოჯახია, რომელიც ყოფილი სკოლის მიტოვებულ დანგრეულ შენობაში ცხოვრობს. იმიტომ რომ სხვა საცხოვრებელი არ აქვს. ირინა და ირაკლი ემალებიან იმ უსინდისო ადამიანებს, რომლებსაც მათი პრობლემების მოგვარება ევალებათ. მაგრამ ჩვენ ფონჩი სწრაფ რეაქციას არ ველოდებით მათგან. ჩვენ ვეხმარებით დაუყოვნებლივ და მოვუწოდებთ ყველა არაგულგრილ ადამიანს, რომ შემოუერთდნენ ამ წმინდა აქციას. საჭიროა 1-2 ოთახი მაინც მოვაწესრიგოთ ამ ოჯახისთვის. პატარა ირაკლი ხშირად ცივდება და ავადმყოფობს. საჭიროა ფული გლანდების სასწრაფო ოპერაციისთვის. სხვანაირად ბავშვი ინვალიდი გახდება. გული და სისხლძარღვები დაუზიანდება. ირმას, ბავშვების დედას, მხედველობის პრობლემა აქვს. მდგომარეობა დღითი დღე უარესდება. ახლავე თუ არ დავეხმარებით, ამ უდანაშაულო ანგელოზებს სიკვდილისთვის გავიმეტებთ. ზამთარი ახლოსაა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.